სატელიტური ანტენების ნაწილს კი აყადაღებენ, ნაწილს კი გასაყიდი დახლებიდან აქრობენ. დღეს ლილოს ბაზრობიდან სატელიტური ანტენები გაიტანეს. თვითმხილველები ჰყვებიან, რომ სამოქალაქო ფორმაში ჩაცმულმა უცნობმა პირებმა გამყიდველებს ანტენები ანაზღაურების გარეშე ჩამოართვეს. სამხედროების დახმარებით სატვირთო მანქანაზე დატვირთეს და ბაზრობის ტერიტორია დატოვეს. შემთხვევის ადგილზე მისულ მეცხრე არხის გადამღებ ჯგუფს ლილოს ბაზრობაზე ანტენებით მოვაჭრე მაღაზიების უმრავლესობა დაკეტილი დახვდა. მაღაზიის მეპატრონები მომხდარს არადასტურებენ და თეფშების სიმცირის მიზეზად არასავაჭრო დღეს ასახელებენ. ამ დროისთვის ლილოს ბაზრობაზე სატელიტური ანტენები მხოლოდ რამდენიმე მაღაზიაში იყიდება. აი პირები იდან გაზის ამ ეცაიდან გაიტანე. ეს საერთი ღიას მამ თეფშები არა. ფული არ გინდა? რატო არ არის რა? რავი, საერთოდ. ვინ წაიყო? მოდერ. ხალხი იყო დაი. მან ხაი დაძვირი საერთოდ. სამხედროები იყვნენ თამადი. სამხედროები ყავდა მოვალე ბავშვი. დიდი მანქანა. ვიღავ იმაზე გასა. დატვირთეს ეს თეფშები, ბევრი იყო? კი. ეს რომ მოვიდი მე კითხები თქვი, აქ იყო ანტენა, იქ იყო ანტენა. არ უშებინო. ფოკდა ეყიდება თევზები, ფოკდა რა. ჩვენ გავიგეთ რა პრობლემა იყო. ჩვენ არასწორად გეპოვეთ ყველა.